მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. Დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ხელისუფლების სამწლიან მუშაობას იმ ადამიანებთან ერთად შევაფასებთ, ვინც 2012 წელს პარტია ქართულ ოცნებაში ახალციხეში პირველები გამოჩდნენ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ჯიმშერ გოგოლაური და ელვარდი ზაზაძე. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. სამწუხაროდ, ხელისუფლებამ ტრადიციას არ უღალატა გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე უარი გვითხრეს და ამიტომ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბატონ ელვართან და ბატონ ჯიმშერ გოგოლაურთან ერთად. 1 ოქტომბერს გავიდა ერთი წელი ქართული ოცნების ხელისუფლების სათავეში მოსვლიდან, ბატონ ელვარ, 3 წელი უკაცრავად ბოდიშს ვხდი, 3 წელი, და თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, რომელიც 2012 წელს ახალციხის რაიონულ ორგანიზაციაში გამოჩნდით. აი, საინტერესოა მაშინ რა მოტივით იბრძოდით, რისი მოლოდინით, ბატონ ელვარდი? მე მინდა მცირედი შესწორებაც არა, უბრალოდ შეგახსენოთ, რომ სანამ მე გამოჩნდებოდი, იყო ჯგუფი, გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა, ვინც ადრევე გათვალა თავისი პოზიცია მობილური ჯგუფის წევრები ჩვენთან, ვინც იყვნენ, და თვითონ ეს ბატონი ჯიმშერი, რომელიც დამფუძნებელთა შეკრებაზეც იყო თავის დროზე, დამფუძნე წევრია, კი ბატონო, და მის გარშემო მდგომი ადამიანები, რომლებმაც თავის დროზე შეიძლება ითქვას ეს პოზიცია დაიკავეს. მაგრამ მე მინდა კიდევ შეგახსენოთ ერთი ფაქტი. არა, თქვენ გულისხმობთ იმას, რომ ვიდრე რაიონულ ორგანიზაციაში გამოჩნდებოდით, როგორც ქართული ოცნების წარმომადგენელი, მაშინდელი ხელისუფლების ოპოზიციაში მანამდე იყავით, ანუ ამას გულისხმობთ, რომ მანამდე ჩამოაყალიბეთ გარკვეულ ჯგუფი, რომელიც წელს მოიხსენებათ, ახალციხეში შეიქმნა სამცხე-ჯავახეთის ქართული აკადემიის, სამცხე-ჯავახეთის რეგიონული წარმომადგენლობა, რომლის კოორდინატორიც გახლდით მე 2009 წლიდან. აი მაშინვე დაიწყო უშიშროების სამსახურების მხრიდან ჩვენი დევნა და ზეწოლა. მოგვიაზრებდნენ, როგორც უკვე ასე ვთქვათ, იმ ხელისუფლების მტრებს, და კარგად ვიცი, რომ იგივე მდგომარეობაში იყო ის ჯგუფი ადამიანებისა, რომლის შესახებაც ბატონ ჯიმშერს შეუძლია გვიამბოს. კი ბატონო, ბატონ ჯიმშერ, რა მოლოდინი გქონდათ თქვენ მაშინ 2012 წელს, როცა იმ ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოდით? იცით რა არის, ძალიან დიდი იმედები ქონდა, არა მარტო მე, არამედ საქართველოს მოსახლეობას, მოსახლეობის უმრავლესობას. ჩვენ გვეგონა, რომ ყველა საგერ მოვა გავიმარჯვეთ. პირადი მოლოდინი რა იყო? ჩვენ პირადი მოლოდინზე ვლაპარაკობდით თუნდაც და ზოგადად მოსახლეობისაც, იმიტომ რომ მე კარგად ვიცი, მაშინ იმ 2012 წელში ხდებოდი არა მარტო ამ რაიონში, არამედ რეგიონში, სხვა რაიონებში მოსახლეობას, და მიახლოებით ზოგადად ვიცოდი უკვე მათი განწყობაც. იმედები ის იყო, რასაც გვირდებოდა ბატონი ბიძინა, 2012 წლის 3 თებერვალს უკაცრავად მე ქართულ ჯგუფში შევხვდი დღევანდელ თანამდებობის პირები, რომ არიან და მაღალი ჩინოსნები, და ჩვენ ჩამოვყალიბდით იმაზე, რომ მე რეგიონში უნდა წამოსულიყავი და ჩამომეყალიბებინა ოპერატიული ჯგუფები, როგორც ახალციხეში, ასევე დანარჩენ რეგიონში, სხვა 5 რაიონში. მეს ყველაფერი მაქსიმალურად ჩემს როიტყვიან თანამოაზრეებთან გავაკეთე, მაგრამ დღეს გონი ყველა ხედავს ის შესაძლებლად იბრძოდით ბატონო, რეჟიმის შესაძლებლად იბრძოდით, ეს ერთი. ჩვენ იბრძოდით ნაცმოძრაობის რეჟიმის შესაძლებლად, ნაცმოძრაობის რეჟიმის შესაძლებლად, და ყველაზე დიდ იმედს გვაძლევდა ის, რასაც გვირდებოდა ჩვენ 2012 წელში ბატონ ბიძინა ივანიშვილი. ახლა არსებითი მნიშვნელობა არ ექნებოდა ის ბიძინა ივანიშვილი იქნებოდა თუ სხვა ვინმე ისეთი ლიდერი გამოჩნდებოდა, მაგრამ ჩვენ დაუჯერეთ ყველა მას, ყველამ დაუჯერეთ. ის გვირდებოდა ჩვენ, როგორც კარგად გვახსოვს, ყველა მიტინგზე, მიტინგი არა მაგ დატოვილი ბატონ ბიძინა ივანიშვილისა, ყველგან ერთი და იგივეს იმეორებდა. და თქვენ რეჟიმის შეცვლა ხსენეთ ბატონ ელვარდი? აი მაშინ ერთ-ერთი მიზანი იყო რეჟიმის შეცვლა, თუ ეს იყო ერთადერთი მთავარი მიზანი, რისთვისაც იბრძოდით? ეს იყო ერთადერთი მთავარი მიზანი, ანუ მოკლედ რო ვთქვა, შედეგი დადგა. დიახ. და კონკრეტულად რო ვთქვა, ეს იყო პროვინციული ფაშიზმისაგან გათავისუფლება. აი ქართულ ოცნებამ ჩვენაირი ადამიანების თავგანწირვით მოახერხა ეს.
და ის ციხის კადრები, რომლებიც ნაჩვენები იყო მოიხსენებათ არჩევნების წინა პერიოდში და უამრავი სისაზიზრე და სისაძაგლე, რომელსაც ჩადიოდა ნაციონალური მოძრაობა, იქნა აღკვეთილი აი მარჩევნების ასე თქვით შედეგად. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მოლოდინი გაგიმართლდათ იმიტომ, რომ რეჟიმი შეიცვალა, როგორც თქვენ ამბობთ, რეჟიმს უწოდებთ და ანუ თქვენი მოლოდინი გამართლდა? ამ ხრივ გამართლდა ჩვენი მოლოდინი. მაგრამ არის რიგი ასე ვთქვათ დაპირებებისა, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო არ გამართლდა. შეცდომები უამრავია, ეხლაც ხდება უამრავი. კონკრეტულად რა დაპირება გახსენდებათ, რაც მაშინ თქვენს თანაგუნდელებთან ერთად დადეთ მოსახლეობასთან, თუმცა ამ დრომდე ეს დაპირება არასრულებულა. შეგიძლიათ გაიხსენოთ კონკრეტული დაპირება? ეხლა თუ გადავხედავთ ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამას. დიახ. ნაწილი არ ახდა, გამომდინარე იქიდან, რომ ხელშემშველი მიზეზები უამრავი. რა არ ახდა? რა არ ვერ განახორციელეს? Ну, ехла конкретულად აი ეკონომიკური პრობლემები, რომლებიც უნდა გადაჭრილიყო თავის დროზე ამ ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამის მიხედვით, ჩიხში შევიდა. ხო? ასევე სხვა, მაგრამ იგივე დოლარის კურსი დღევანდელი, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის ხელშემშლელი მიზეზები, რომ საერთაშორისო საქართველოზე დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ, მიმდინარე საქართველოსგან დამოუკიდებლად მიმდინარე პროცესები, საზურებს გარეთ მიმდინარე ეკონომიკური პროცესები, მეზობელ ქვეყნებში მიმდინარე ეკონომიკური პროცესები. ანუ თქვენ ამას ხსნით ქვეყნის გარშემო არსებული ვითარებიდან? აუცილებლად მოქმედებს. გარდა ამისა, ის კოჰაბიტაცია, ავაცახსენებელი კოჰაბიტაცია, რომელმაც შეიძლება ითქვას ძალიან უკან დასწია საქართველოს ეკონომიკის და ქართული ოცნების დაპირებების წინასაარჩევნო დაპირებების ის კურსი ძალიან უკან დასწია. კი ბატონო, რა დაპირებები შესრულდა? მოდი მაშინ ამაზე ვისაუბროთ. აი ჯანდაცვის სისტემაში გაუმჯობეს და სიტუაცია, ამისი არ დანახვა არ შეიძლება, ხო? კერძოდ ის, რომ როგორც ანუ ახსენე პროვინციული ფაშიზმისა და თავისუფლდა ხალხი. დიახ. ამის არ დანახვაც არ შეიძლება. ამას ხედავს ქართული ხალხი. აა, თქვენ თუ რომ გითხრათ, თქვენ მაშინ ხვდებოდით მოსახლეობას, პირდებოდით მათ, რომ შეიცვლებოდა რიგი საკითხები, თქვენი დადებული პირობები რა შესრულდა? ეს პირადად ჩემი დადებული პირობები არ იყო, ეს ბატონ ბიძინა ივანიშვილის დადებული პირობები იყო, მაგრამ ჩვენ, როდესაც მიტინგებზე აი ამას ყველაფერს ვისმენ, ჩვენ მე მოსახლეობამდე მიქონდა ეს მისი სიტყვები. ფაქტიურად ჩვენ მოტყუებული ხალხი ვატყუებდით ასევე ჩვენს მოსახლეობას. რა იყო ტყუილი? უფასო ტყუილი, გრძელვადიანი, დაბალპროცენტიანი კრედიტები, რომელსაც გვირდებოდა ბატონი ბიძინა. ყველა რაიონში არა მარტო ერთი ქარხანა, ორი და სამი ფაბრიკა ამას გვირდებოდა. ასევე ყველა სოფელს 5 მილიონი ლარი. სად არის? ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ დაპირებებიდან, რასაც გვირდებოდა ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის თანამდებობით. ფაქტიურად ის ადამიანები, ვინც მართლა 2012 წელს გარდამტეხი როლი ითამაშა ქართული ოცნების ხელისუფლებას შემოსვლისათვის, შემოიცალეს ეს ხალხი. მის გარშემო დარჩნენ ისეთები, მედროვეები, ყვარყვარეები, ჩანერგილები და დღეს ეს ადამიანები არიან ხელისუფლების სათავეებში და აქ სათავეებში. დადებული პირობებიდან ერთ-ერთი მაგალითად გაიხსენა ბატონმა ვარდიმ, რომ ეს არის ჯანდაცვა. მაგას არავინ არ უარყოფს, რომ ეს ძალიან კარგი პროექტი არის. რომელი დადებული პირობა შეასრულა ამ ხელისუფლებამ? ეს ერთადერთი შემეძლია ვთქვა და ასევე სწორი აღნიშნა, რომ ჩვენ განთავისუფლდით ტერორისაგან და ყველას კარგად გვახსოვს, თუ როგორი წნეხის ქვეშ ვიყავით. მე შემეძლია ჩემ თავზე ხლა გავიხსენო ის შეხვედრები, ის დაშინებები, მაგრამ უარეს დღეში იყო კიდევ ხალხი. ეს არის ორად ორი დაპირება. დანარჩენი რა გააკეთა? დანარჩენი ის გააკეთა, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა და ნაციონალების მიერ წართმეული თუ ჩამორთმეული 87 მილიონი ფული უცბად დაიბრუნა. ეს არის მისი დაპირება. მოიწვის თავიანთი ცხოვრება, სანათესაო, მეგობრები, ახლობლები, არ უყურებენ ესენი პროფესიონალებს, არიან ყველგან არაპროფესიონალები სამსახურებში, არის რო იტყვიან ისეთი გაუგებრობაში ვართ ხალხი, რომ ვერ გაუგია ვერაფერი, არის ნეპოტიზმი,
როგორ შეიძლება რო ავიღოთ მაგალითი თუნდაც ჩვენს ქალაქის მერიაზე გამგეობაზე იმდენი თანამშრომლები მიიყვანეს ვინც ფაქტიურად და საერთოდ შემეძლია თქვა რომ ეს არის ახალციხეში ქართული ოცნების ხარდამჭერი ჯგუფი რომლებითაც არის დაკომპლექტებული დღევანდელი ახალციხის რაიონის სამსახურები. ფაქტიურად მაგას ხარს არავინ აღარ დაუჭირს. ხალხი უკვე გამოფხიზლდა, ხალხი ამას ყველაფერს კარგად შავსა და თეთრს ძალიან კარგად არჩევს. თან როგორ შეიძლება არჩევნებს გააკეთებენ? არჩევანს გააკეთებენ. არჩევნებზე გასაგებია და მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო რომ პიროვნება რომელიც იყო ნაცმოძრაობის დამფინანსებელი კოორდინატორი წლების განმავლობაში დღეს გვევლინება რაიონის გამგებლად ზაზა მელიქიძე. არა, ერთი წუთით მე ეს უნდა ვთქვა. არა, გასაგებია მესმის, მაგრამ დაგირებებზე და სამწლიანი მუშაობის შეჯამებაზე უნდა ვისაუბროთ მიტინგზე. ბატონ ბიძინა ივანიშვილის მოგვევლინა ქალაქის მერად და მოიყვანა ახლა ახლობლები და სანათესავე. როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა და ჩვენ ამადგა რას უნდა ველოდეთ? ჩვენ და ველოდეთ ქვეყნის საშენებას და რაიონის საშენებას. ესენი მოსულები არიან ფულის საკეთებლად. დიდი მადლობა. საინტერესოა, რას ფიქრობს ხალხი? ხალხი როგორ აფასებს ამ ხელისუფლების სამწლიან მუშაობას? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. მოდით ვნახოთ და მოვისმინოთ მათი მოსაზრებები. ხალხი როგორ აფასებს, მაგრამ ხალხი არაფერი აინტერესებს. ზუდან. რა ზუდანს არ არის, რატო ახლა გონია ყველას ზუდ არ არის ეგრე. თითქოს არ აუშავს რო თქვა ის. დაანცულიც არ არის როგორც გაკეთდა სამი წლის განმავლობაში. ურაც ბევრი არაფერი გაკეთდა, მაგრამ არც ზუდი არაფერი არ მოხდა რა ისეთი. საშუალოდ. საშუალოდ ალბათ. არც კარგი და არც ცუდი. კარგი რა გაკეთდა? ну, если это сара, дедировит арафери, მაგრამ მაინც ხელისუფლება არა. არა გოფიფლება, ცუდად შევაფასოთ. ცუდი რა გაკეთდა? ანუ რა არის ცუდი? ცუდიც არაფერი, მხოლოდ არაფერი კეთდება და ეგაა ცუდი. ფორების დონე როგორც იყო არ მინიმუმზე, ეგრეს დარჩა მინიმუმზე, არაფერი არ შეიცვალა. ვაჭრობა ჩავარდა. რა ვიცი, სხვა რა გითხრათ. კარგი რა გაკეთდა? კარგი კეთდება კარგი რაღაცები. რა? რის ხრიდან, რომელ ხრიდან? საერთოდ თქვენს გარშემო კარგი სიკეთისკენ შეიცვალა რაიმე? ჩემი აზრით როგორც იყო ეგრეს დარჩენილი, არაფერი ახალი ცვლილებები არ მოხდა, რაც წინათავრობის დროს იყო ეგრეს მიდის საქმე თავის. მოლოდინი ძალიან ბევრი იყო არის. პირდობოდენ ბევრ ამას, მაგრამ არაფერი არ შეარჩე. არაფერი არ გაკეთებულა. პირიქით დენი გააძვირეს. ალბათ სხვადასხვა კურსაც გააძვირებენ ალბათ არის ლაპარაკი იყო. მიდი რა. სიკეთისკენ შეიცვალა რაიმე? არა. მე ვერ ვატყობ. პირადად მე თუ მეკითხებით ვერ ვატყობ ვერაფერს. რა შეიცვალა? ხალხი ლამაზად გახდა, სულველაფერი გაია, ხალხი დიდის მოდის, სულველა კარგად არის. ღარიბი ხალხისთვის არაფერია, თავისთვის კარგი არიან. ხოლო დადებითან. აი რა გაკეთდა? ყველაფერი. აი კონკრეტულად ის რომ აი მე და თქვენ თავისუფლად ვლაპარაკობთ. ის რომ მიშას დროს ბოდიში მომიტყვი აი ქვეძაძლებოდი, იმიტომ რომ 1000 პოლიციელი და 1000 აგენტი დიქვალთვალებს და ჯერებდა სურას და მე შენ შვილის ბიზასვის მამიდასვის დასებდნენ ეს აღარ არის ის მოლოდინიც ხონდა ყველაფერი გაკეთდა მათ შორის აიღეს ახალციხეში ღრელის მიმართულებით გზა გაასფალტა ასფალტი დააგეს წყალთვილის მიმართულებით ასფალტი დააგეს თვილის მიხედვით ასფალტი დააგეს ქვინთალია წმინდის მიხედვით ასფალტს აგებენ ხო ციკლიაში ასფალტი დააგეს აგერ ხალხში ნახეთ რამდენი გზა რამდენი ქულს აკეთება ჯერობით მე მგონი კარგად მუშაობ ყველაზე მთავარი შენობა არის საქართველოს აგერ ჩვენი ქუჩა ასფალტი გააკეთეს კალოვის ქუჩაში მეორე წელს მეორე ქუჩებში დაიწყებენ კარგად აკეთებენ. შენი ქუჩაში რომ მოხვი და ჩავარდები წირს. ისეთი გომარობა არის. ნიკოლაძეს ქუჩა. ყველაზე გაიქნება როცა ცოტა მომადე მაინც
პენსია გაიგე? ათილარი ხომ მოგემატა პენსია ახლა? ათილარი მომატეს. მე ათილარი რა არის გოგოჯან? მე და ბრაზილია დოლარი ყიც 250 ლარი ყიც 100 დოლარი. ნახერა რიბოქია. ა ჩვენ რა უნდა ქნათ? ათილარი ეგ ათილარი არ არის. კაზი დაუმართე, შუქი დაუმართე. ეს ათილარი უჟე გახდა 1 ლარია. დაუწინა ხელისუფლება პირواد უკეთესი ყო ამ ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ ფაქტიურად ლარის ინფლაცია გამოიწვია და შესაბამისად კიდე ხალხი ანუ გაჭირვებაშია ძალიან რა. უჭირს ხალხს და ცოტა რამე იღონეს ხელისუფლება. უჭირნია რა რომ არ უნდა რა ეს ხალხის ისე ვთქვათ, აღშფოთება და ამბოხი, იმიტომ რომ ცუდად დამთავრდება ეს ყველაფერი მე და. რისი შეცვლის მოლოდინიც გქონდათ 3 წლის წინ გაგიმართდათ? არა, არ გაგიმართლა. მაგრამ ველოდებით რომ გამოსტორდები. ძალიან ბევრი რამე გაკეთეთ. ოდნავ კარგად დავფიქრეთ რა გაკეთეთ. უამრავი რამე გაკეთეთ. ამას თანდათანობით აღიქვას მოსახლეობა. თქვენ მარტო გვინდა უცხოთ, მაგრამ ლარის კურსზე რა გააკეთოს ამ პატარა სახელმწიფო? ყველაფერი დოლარი სოფლიო მასშტაბით ასეკეთება და რა შეუძლია ლარმა რო გასა. ძალიან კარგად შეინარჩუნა ყველაფერი კიდევ. როგორც ნახეთ, მოსახლეობის ნაწილი კმაყოფილია, ნაწილი კი უკმაყოფილებას გამოხატავს, თუმცა ერთ-ერთი რასაც ერთ-ერთი მოქალაქე ყურადღებას ამახვილებს არის ის, რომ ახლა მეტი თავისუფლება აღარ გვისმენენ, აღარ გვასმენენ და თუნდაც ქუჩაში თავისუფლად შეგიძლია საუბარი. ამასთან დაკავშირებით რას გეტყვით ბატონო ლვარდი, რამდენად არის დღეს მართლაც უფრო მეტი თავისუფლება ქვეყანაში? თუნდაც ის, რომ დღეს ჩვენ მოახერხეთ და ჩვენი ოპოზიციაც უნდა ყოფილიყო, ანუ უფრო სწორად ნაციონალური მოძრაობის წევრიც უნდა ყოფილიყო აქ. მე არც პოზიციაში ავქვამ ამ შემთხვევაში თავს და არც ოპოზიციაში გამდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიყავით ქართული ოცნების წევრები, გულამოსკვნილი წევრები შეიძლება ითქვას, მაგრამ დღეს ჯიმშერ გოგოლაური აღმოჩნდა ოპოზიციაში, ანუ ნინო გურჯანაძის პარტიაში. მე ვარ ქართული ოცნების წევრი, თუმცა ხელისუფლებაში არა ვარ, არც არანაირ სამსახურში არა ვარ. ამიტომ თავს არ ვაძლევ უფლებას ვიყო ვინმე ოპოზიციაში ან პოზიციაში. კი ბატონო. თუმცა აი რო ყოფილიყო ირაკლი ბარძიმაძე აქ და ნებისმიერ ნაციონალური მოძრაობის წევრი, ის იქნებოდა შეუზღუდავი ყოველ მხრივ. მე წარმომიდგენია ყველა ის ადამიანი, ვინც აი არჩევნების წინა პერიოდში ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყო, მე რამოდენიმე ფაქტიც ამაქ გავიხსენე და ჩამოვწერე. ანუ თქვენ ეთანხმებით ერთ-ერთ მოქალაქეს, რომელიც აცხადებს, რომ დღეს ადამიანები ქუჩაში თავისუფლად საუბრობენ, მათ აღარავინ უსმენს და აღარავინ არსად დაასმენს. ანუ ეთანხმებით მას არ არის ტერორი? დიახ. წინ იყო უკან ჩამოტოვებული ის ორი არჩევნები, საპარლამენტო კაცრავა საპრეზიდენტო და ეროვნული თვითმმართველობის არჩევნები, თუ რომელიმე ნაციონალური მოძრაობის წევრი თუნდაც ერთ ფაქტს იტყვის და ასახელებს ზეწოლისას. კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო ჯიმშერ, დღეს რამდენად არის ზეწოლა ადამიანებზე და რამდენად არჩევენ მათ პოლიტიკური ნიშნით? რაც მართალია, ჩვენ გამთავისუფლდით ამ რეიტყვიან სენისგან. აღარ არის ზეწოლები, აღარ არის ქუჩაში დახოდრები, აღარ არის ტელეფონებზე დარეკვები, დაშინებები ოჯახის წევრების მიმართ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ მოსმენებზე, გვისმენდნენ და ეხლა უფრო მეტად გვისმენენ. ამაზე ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ დიდი გადაცემები იყო, ამაზე დიდი ხმაურიც იყო, მაგრამ ყურად არ მიიღეს ამ მთავრობის წევრებმა. ვინაიდან რასაც დღეს, რასაც ისინი ოდესაც ოპოზიციაში იყვნენ, იმას საუბრობდნენ, ესენი ანალოგიურ საკეთებენ და უფრო უარეს აკეთებდნენ, რასაც ნაციონალური მოძრაობა აკეთებდა. იმიტომ რომ ჩაებღა უჭინ თავიანთ კრესლებს, გაივსეს ჯიბეები რომ იტყვიან, მოიწვეს ცხოვრება და აღარ უნდათ ხელისუფლების დატოვება. კი ბატონო, რადგან თავისუფლებაზე და ზოგადად სიტყვის თავისუფლებაზე საუბრობთ, რუსთავიორთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ბატონო ელვარდი, როგორ ფიქრობთ თქვენ, რა მოსაზრება გაქვთ? თავად რუსთავიორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს რეალურად არის შეტევა ხელისუფლების მხრიდან და თავისუფალ სიტყვაზე ზეწოლა. პირდა თქვენ როგორ აფასებთ ამას? როგორ ფიქრობთ, თუნდაც რუსთავიორის მაგალითზე, რამდენად თავისუფალია დღეს მედია საქართველოში? რუსთავიორი ყოველთვის იწევს, ასე ვთქვათ,
პროვოცირებას, პროვოკაციულ განცხადებებს აკეთებს ყოველთვის და აგრძელებს იმ კურს, რომელ კურსზეც ჩემი თვალთახედვით, იმ კურს, რომელ კურსზეც ის იდგა ნაციონალური მოძრაობის დროს. Тех თუმცა ქვეყანაში სიტყვის თავისუფლების თვალსაზრისით თუ ვისაუბრებთ, მათ აქვთ ამის უფლება და ნებისმიერ ტელევიზიას აქვს არსებობის ფუნქციონირების უფლება, მაშინ როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ დემოკრატიულ ქვეყანას ვაშენებთ. კი ბატონო, არსებობის ფუნქციონირების და ფუნქციონირების უფლება კი აქვს. მაგრამ ის რაც სახელმწიფოს ინტერესებს უთხრის ძირს, ისეთი განცხადებები, რომლებიც სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ არის განცხადებული და გავრცელებული, ჩემი აზრით სახელმწიფოს ქვეყნის საკუთარი ქვეყნის ღალატია. თქვენ ანუ როგორ ფიქრობთ, ამართლებთ ხელისუფლების დამოკიდებულებას რუსთავი ორთან მიმართებაში? ისევე როგორც თავის დროზე იმედის და ტერორება მოახდინა ნაციონალურმა მოძრაობამ, ხო გასულ მსგავსი ფაქტი? მსგავსი ფაქტი ხომ არ ხდება? ხდება ამ სკავშირებელია. არ არის ეს ხელკეტებით შევარდნენ და შუაში. შუაში კი არა, თავშია. მედია არის თავისუფალი, ბატონო ელვარ. მედია უნდა იყოს დამოუკიდებელი და არ უნდა იყოს ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის წნეხის ქვეშ. ეს ერთი. მე რუსთავი 2, რუსთავი 2-ზე რა მინდა თქვა? რა შუაში ეს ვისი ტელევიზია ეს არის? მედია, თავისუფალი მედია. რა არაცხობს ახლა დღევანდელი ხელისუფლებას, რა იცი? როდესაც ისინი სიმართლეს აშუქებენ, აი ეს არაცხობს და ეს უნდა რომ დამალონ და მოსახლეობამდე არ მივიდეს. სხვა ტელევიზიები რატო არ აშუქებენ? სხვა ტელევიზიები რატო არ საუბრობენ იმაზე, რა გაჭირვებაც არის დღეს ჩვენს ქვეყანაში და რა უბედურებაში ვართ? ბატონო, თქვენ ამართლებთ ანუ თქვენ ბატონო ელვარდი რუსთავი 2-თან მიმართებაში იმას, რაც მოხდა? არა, მე რას გეუბნებით, იცით? თუ ნებისმიერი ტელევიზია და პრესა, რომელიც თავისი არაკორექტული განცხადებებით გამოიწვევს. ასე ძახით არაკორექტულს, ბატონო ელვარდი. დაუზუსტებელი ინფორმაცია, რომელიც გადის. ფაქტებს დები. ეს რუსთავი 2 და ისე ლაპარაკობ. ხო მაგრამ არა, დაუზუსტებელი ინფორმაცია. მისმინეთ ჯიმ შერმა. მე კარგად იცით, რომ ნაციონალური მოძრაობის 100 წელიწადი მხარდამჭერი არ ვიყავი და მაგათ ვებრძოდი 2007 წლიდან, მაგრამ სიმართლეა, ხო? როგორ შეიძლება მედიაზე ესეთი ზეწოლა? რას გულისხმობთ დაუზუსტებელ განცხადებებში და ინფორმაციაში? ანუ თქვენ აცხადებთ, რომ შეიძლება შემთხვევაში თავი 2 დაუზუსტებელი ინფორმაცია საშუქებდა და ამის გამო დაიმსახურა ის, რაც მოხდა? ამას გულისხმობთ? იმედი მაქვს, რომ დაიმსახურა. არა, რა შუაში ახლა ვსაუბრობთ რუსთავი 2-ზე, იმედი? არა, უკაცრავად, ანუ იმედის შემთხვევაშიც გამართლებული იყო? არ იყო გამართლებული, არც ახლა ვამართლებ, მაგრამ შეიძლება შემთხვევაში რუსთავი 2 აკეთებს ისეთ განცხადებებს, რომლებიც შემდეგ იწევს უამრავ დაპირისპირებას და რომელიც საქართველოს აი ავტორიტეტს თუმცა ზღარგარეთ როგორ ფიქრობთ თავისუფ დამოუკიდებელ მედიაზე და თავისუფალ მედიაზე ზეწოლა ეს საქართველოს ავტორიტეტს საზღარგარეთ დადებითად მოგვეწევს? მაგრამ ეს კიდევ სხვა ფაქტია. თქვენ რას ფიქრობთ, ბატონო ჯიმში? კიდევ ერთი სავალალო ფაქტია. კი ბატონო, თქვენ იმას აზრება გასაგებია. თქვენ რას ფიქრობთ, ბატონო ჯიმში, რუსთავი 2-თან და ზოგადად ჩემი აზრით თავისუფლებასთან დაკავშირებით? ჩემი აზრით რუსთავი 2-თან დაკავშირებით და თავისუფალ სიტყვასთან და მედიასთან დაკავშირებით, ეს რაც გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ იმედის მიმართებაში, ანალოგიურს აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება. მაგრამ ეს როგორ აკეთებს, იცი? ხელკეტებით კი არ შეუვარდა, მოუნახა სხვადასხვა კუთხეებიდან მისადგომები, ისეთი თანაც დაუზუსტებელი რაღაცები გამოაჩინა, ვიღაცები ძველი როგორც ასეთი მეწილეები და აი ამ გზით გადაწყვიტა ჩამოართვას ტელევიზიას თავისუფალი ხმა. რომ ჩვენამდე დაიხურა ტელეიმედზეც გადაცემები, თუ გავიხსენებთ ასევე ასე. კი, და ისაც არასრულები იყო და ამიტომ ვიძახი, რომ ფაქტიურად იგივეს აკეთებს, ხოლო სხვანაირი კუთხით აკეთებს დღევანდელი ხელისუფლება. ანუ ვფიქრობთ, რომ ეს არის თავისუფალ სიტყვაზე ზეწოლა? თავის რაღაც ხადია, ეს არის თავისუფალ სიტყვაზე ზეწოლა და ესეთი რამ მიუღებელია, როდესაც ცალკე პრემიერ-მინისტრი ევროპაში და ამერიკაში დადის, მარგველაშვილი უკან მიყვება ჩვენი პრეზიდენტი და იმას იძახია, რომ ჩვენ ვაშენებთ დემოკრატიულ თურმე ქვეყანას, დემოკრატიულ ქვეყანას კი არ ვაშენებთ. ამათ მოიწვეს თავიანთი პირადი ცხოვრება. კი ბატონო, სასამართლო რამდენად დაუჯერობის სინდრომი? სასამართლო რამდენად თავისუფალია, ბატონო ელვარდი, როგორ ფიქრობთ თქვენ დღეს? სასამართლო იმასთან შედარებით, რაც იყო მანამდე, ბევრად თავისუფალია. ერთს მომეთამაშეთ. დიახ, რა გაძლევთ თქვენ ამის განცხადების საფუძველს? იგივე ხმაურიანი დაკავებები ბოლო დროს არაერთი მაღალჩინოსანი მისცეს პასუხისგებაში, იგივე გიგი უგულავა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი შეგვიძლია გავიხსენოთ. ფაქტი უამრავია და ყველას მიეზღო ისე, რაც უნდა მიზღობოდა, ხო?
ანუ თქვენ იმათვისაც ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ პატიმრებს უწოდებს, ფიქრობთ რომ ისინი არ არიან პოლიტიკური პატიმრები თუ პირიქით? თუ გადავხედავთ იმ დანაშაულებათა ნუსხას, რაც ჩაიდინეს, ისინი არიან დამნაშავეები. რომ დააგონ პასუხი. კი ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ? ზოგადად სასამართლო რამდენად თავისუფალია? სასამართლო რა არის, იცით, 2012 წლიდან შემიძლია რაღაცა პერიოდი მართლა თავისუფალი იყო, მაგრამ როგორც კი ხელისუფლებას დაჭირდება რომელიმე ოპოზიციურ პარტიაზე თუ მის წარმომადგენელზე თუ რომელიმე პიროვნებასთან პრობლემა შეექმნება, ეს სასამართლო ხდება უკვე ექცევა ხელისუფლების ბერკეტების ქვეშ. ეხლა რა არის, იცით, ყველა საინტერესო მოსამართლეების 97% თითქმის ვინც დღეს სამსახურებში არიან, ყველა ეს მოსამართლეები ნაციონალური მოძრაობის დროს არიან დანიშნულები. ეს მოსამართლეები მიჩვეულები არიან და მიჩვეულები იყვნენ იმას ზემოდან, რასაც ეტყოდნენ, ის უნდა გაეკეთებინათ. ეს დასაჭერი იყო, ამას დაიჭერდნენ, ის გამოსაშვები იყო, იმას გამოუშვებდნენ და ეხლა აქ სხვა რამეს ვერ ხედავ და სხვა რამე არ ჩანს, იმიტომ რომ დაჭირდა ხელისუფლებას, ეს უნდა დავიჭიროთ, დააჭერინებენ იმ მოსამართლეს. კი ბატონო, ბატონო ლვარდი, ზოგადად ამ სამი წლის განმავლობაში, რასაც თქვენ უყურებთ ხელისუფლების მუშაობას, როგორ ფიქრობთ, საით მიდის ქვეყნის კურსი, რუსეთისკენ თუ ევროპისკენ? მოგახსენებთ ერთის მხრივ ნაწილობრივ ევროპისკენ, მაგრამ თუ ჩვენ გადავხედავთ სიტუაციას ახლო არსებულ მეზობელთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, რომ რუსეთისკენაც, იმიტომ რომ არ შეიძლება გადამთიელ მეგობართან მოაგვარო ურთიერთობა მაშინ, როცა შენი კარის მეზობელი ყავს მომდურებული. ჩვენ ვართ ქართველები, მოგესწრებათ, ქართული ხასიათთან გამომდინარე, ჯობია ჯერ იქ მოაგვარო ურთიერთობა შენ სამეზობლოში და მე გადაწვდე. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ უკეთესია თუ ქვეყნის კურსი იქნება მიმართული რუსეთისკენ და არა ევროპისკენ? თვლი. კი ბატონო, ბატონო ჯიმშერ, თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს ქართული ოცნები, ზოგადად ხელისუფლების კურსი რუსეთისკენ არის მიმართული თუ ევროპისკენ? ჩვენი ხელისუფლება ისე არის დაბნეული, რომ ჩვენ რა არის, იცით, ერთი რამ უნდა ისწავლოთ ჩვენმა მთავრობამ, ჩვენმა ხელისუფლებამ, რომ ჩვენ არც ერთი სხვა ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე კი არ უნდა ვიმოქმედოთ. ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ. აი, თქვენ რასაც უყურებთ, უბრალოდ ჩვენი შეფასებით დღეს ხელისუფლება, ჩვენ არავინ არ მიგვიღებს არც ნატოში, ჩვენ არავინ არ მიგვიღებს არც ევროსაბჭოში, ეს არაერთხელ გაგვიცხადეს ჩვენ ევროპისა და ამერიკის ლიდერებმა, რომ ჩვენ მიგვიღებენ ამაზე არ ამას არ ფიქრობთ, ნაჯიმშერ. მე მაინტერესებს, თქვენ რასაც უყურებთ დღეს, ჩვენი ხელისუფლება მიდის რუსეთისკენ თუ ევროპისკენ? თქვენ როგორი წარმოდგენა გრჩებათ, თქვენ რას ფიქრობთ, საით მიდის დღეს ქვეყანა? ქვეყანა დგას გაყინულია ერთ ადგილზე, არც ევროპისკენ მიდის, არც რუსეთისკენ მიდის, არც ევროაზიისკენ მიდის. ქვეყანა დგა ერთ წერტილში, არ მოძრაობს არც იქით, არც აქეთ, ისე რომ ეს არის ყველაფერი ჩვენი უსუსური ხელისუფლების ბრალი. გამიგეთ? არა, ჩვენი ხელისუფლების უსუსური ხელისუფლების ბრალი. როგორ შეიძლება ქვეყანა ვართ, ხო, და ამერიკის ელჩი კამანდობს საქართველოს ხელისუფლებას თუ რა უნდა გააკეთონ, დაჟე ელემენტარულად რა განცხადება უნდა გააკეთონ? ახლა ქალბატონი ნინო ბურჯანაძე აკეთებს ფაქტიურად ჩვენი ქვეყნის საქმეს. ორჯერ იყო ჩაბზანებული მოსკოვში და ისეთი საკითხებით ჩამოვიდა, ისეთი საკითხების მოგვარება შეიძლება, რომ ქართულ-რუსული ურთიერთობები დათმეს. ჩვენ ეხლა ელემენტარულად აგერ აქვს სამხელა ბაზარი რუსეთი. თვითონ ევროპა და ამერიკა იბრძოდა წლების განმავლობაში, რომ შესულიყო რუსეთის ბაზარზე, ხო? ჩვენ იმ წინა ხელისუფლებამ იქიდან გამოგიყვანა. დღეს პრობლემები რო არის ყურძნის ჩაბარებაზე, ხალხს კომბოსტო და კარტოფილი რო უფუჭდება და ულპება, რუსეთის საზღვარი რო გახსნილი იყოს და ჩვენთან უვიზო მიმოსვლა იყოს, საქართველოს მოსახლეობა 2-3 წელიწადში ფეხზე დადგება, არ ჭირდება საერთოდ სახელმწიფოს დახმარება.
არ უნდა იამ ხელისუფლებას. ანუ თქვენ ფიქრობთ, როგორც ბატონი ელვარდი, რომ უკეთესია თუ ჩვენი ქვეყნის კურსი იქნება რუსეთისკენ მიმართული და არა ევროპისკენ? ამას გულისხმობთ. ჩვენ მართებს და ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებულები ევროპასთანაც კაი ურთიერთობა გვინდა, ამერიკასთანაც და რუსეთთანაც, მაგრამ ერთადერთი ჩვენი საქართველოს მოსახლეობის, მე არ ვიძახი ზედაეშალონეზე, რომლებიც კარგად გრძნობენ თავს და კარგად ცხოვრობენ, არის რუსეთთან ურთიერთობის რიტყიან მოგვარება. შემდგომში მომავალში უკვე შეიძლება საუბარი იყოს, ევროპისკენ იქნება მიმართული ეს, როგორ წარმოგიდგენიათ რუსეთთან მიმართება? არა, იცით რა არის, ერთი მიმართული როგორ ეხლა მე ვერ გავიგე, მიმართული ევროპის, ჩვენ ევროპისკენაც მივილტვით, ამერიკისკენაც მივილტვით და რუსეთისკენაც მივილტვით და ჩვენ უნდა ავიღოთ აი ამ ქვეყნებისგან თუ რაიმე იმათ კარგი აქვს და არა ცუდი უნდა გადმოვიტანოთ, რაც გააკეთა წინა ხელისუფლების პირობებში და მით უმეტეს დღევანდელი ხელისუფლება რასაც აკეთებს. კი ბატონო, რეგიონს რომ დავუბრუნდეთ, ბოლო სამი წლის განმავლობაში თქვენს გარშემო, ბატონო ელვარდი, რეგიონში რა შეიცვალა, რა გააკეთდა, რა შეგიძლიათ გაიხსენოთ კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთზე რო ვისაუბროთ? ახლა თუ გადავხედავთ კონკრეტულად ახალციხის ინფრასტრუქტურა, ამაზე უკეთესად ალბათ ჯიმშერი მოგახსენებთ. იმით ქვენს გარშემო რა გაკეთა ის, რასაც თქვენ ხედავთ, რომ ბატონო ჯიმშერი საკრებულოშია და მან სხვა გვარად იცის ეს საკითხები. კი ბატონო, აი ეს გარშემო რა შეიცვალა? ინფრასტრუქტურა შედარებით რაც მოწეს რიგდა, რაც ხარჯები იქნა გაღებული სოფლებშიც, წყალგანილობის სისტემები გაკეთდა. რომელ სოფელში ბატონო? აი თუნდაც ჩვენ სოფელში აგარაში, საყუნეში, ზიგელიაში, კლდეში, გიორგი წმინდაში, რაღაცები გაკეთდა. კი ბატონო, კიდევ? მიეხედა სარიტუალო სახლებს. თუმცა ეს სარიტუალო სახლები იყო ყოველთვის სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში, რიგით პირველი ასე ვთქვათ პროექტი და საკითხი ყველა სოფელში. ნაციონალიზმის დროსაც ეს ისეთი თემა ყოველთვის განახლებადია და ყოველთვის ხდება რაღაც ასრების გამოყოფა ამ საკითხთან დაკავშირებით. შეიძლება მეცხლები გავთეთრდეს, ხო? ხო, მე არ ვიცი, შენ უფრო კარგად ახარ, თქვენ უფრო კარგად ახარ, ჩახედული ამ საკითხში ბატონო. კი ბატონო, შეიძლება ჩამონათვალი რომ დაცალოთ ბატონო ელვარდი. ხო, ახლა დაიწყეს ბარათების დარიგება ტყის მასივებში შესვლასთან დაკავშირებით. ჟერამლე მოიცა, თორღა ჩამოყაროს ჟერა, აი ზამთარი დადგეს და მერე მიგაცენ. გამოაქვთ უკვე. ჩემშერ ბატონო, უკვე მე დავინახე, ჩემი თვალით გამოიტანეს და მე თვითონაც. ეხ თუმცა ამის საშუალება წინა ხელისუფლების დროსაც მსგავსი ფორმით ხდებოდა? მე არ ვიცი ახლა რა ფორმით ხდებოდა, მაგრამ მე წინა ხელისუფლების დროს არასოდეს არ გამომიტანია, თქვენ წარმოიდგინეთ, არ მომწევი ამის საშუალება. რატო თვითონ მოქონდათ კარებზე თქვენ? არ მოქონდათ, წარმოიდგინეთ, სოთაშორის. აბა ზამთარში ითხებოდი და აი გეტყვით მე ამ სამი წლის განმავლობაში კიდევ რა მოხდა? დიახ. და აი ჯიმშერის ნათქვამთან დაკავშირებით მინდა ის, რაც ვერ მოხდა სასიკეთოდ რო განხორციელებულიყო, რატომ ვერ მოხდა? წევანო, ახსენეთ რიგი შეცდომებისა, რომლებიც ჯერ კიდევ ხდება ქართული ოცნების მხრიდან და რა არის ეს? ის ფილტრაცია, რომელიც სახელისუფლებო წრეებში რა მომხდარიყო, ვერ მოხდა რაღაც მიზეზების გამო. წევანო, ახსენეთ კოჰაბიტაცია, ეგრეთ წოდებული, მაგრამ კიდევ ჩანს რუხი კარდინალების ინტერესები, რომლებიც ფარველობენ ისეთ კადრებს, რომლებიც ჯერ კიდევ შემორჩნენ ხელისუფლებაში. აი ზუსტად თავარ შეცდომად რა მიგაჩნიათ თქვენ, ბატონო ელვარდი? არ მოახდინა ფილტრაცია თავის დროზე ამ კადრების და ის იკეთე, რომლებიც უნდა წამოსულიყო ქართული ოცნების მხრიდან და საზოგადოებამდე უნდა მიტანილიყო იმ ბერკეტები. ხელისუფლიან, ბატონო ელვარდი, ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება, ხო? და რატომ გონიათ რომ ქართული ოცნება ხელთან არიან? ისე შეუძლია მას რომ იგივე შეცვალოს კადრები და ასე შემდეგ და შეიცვალა კიდეც თითქმის ყველა სამსახურში კადრები. რა უშლით მათ ხელს? თვითმმართველობის არჩევნებამდე იმდენად გაფუჭდა და წახდა ამ ხრივ საქმე, რომ ახლა ძალიან ძნელია გამოსწორება. კი ბატონო, ჩვენ ნელ-ნელა ბოლოსკენ უნდა წავიდეთ. თქვენი პასუხიც მინდა მოვისმინო. ქართული ოცნების მთავარ შეცდომად რა მიგაჩნიათ, ბატონო ჯიმშერ, და რეგიონში გაკეთებული საქმეების შესახებ? თუ შეიძლება ბატონო ელვარდის იმაზე გაცემ პატარ ბატონო ელვარდი ალბათ
თავისუფლებიდან გამომდინარე ესე გავიგე, რომ ეს ხელისუფლება, რასაც მე ვლაპარაკობ და ლაპარაკობს ქართული ხალხი და საქართველოს მოცხოვრებლები, არის უსუსური და უნდა წავიდეს, იმიტომ რომ ვერ გააკეთა ის ფილტრაცია, რაც უნდა გაეკეთებინა. და ვეღარ გააკეთებს, იმიტომ რომ იმ წინა მთავრობის კადრები არიან ყველგან ჩანერგები. ანუ უნდა შეიცვალოს ხელისუფლება. ესე იგი. კი ბატონო, რაც შეეხება ქართული ხალხის მთავარ, ანუ ხელისუფლებაზე გვაქვს საუბარი, ხელისუფლების მთავარ შეცდომაზე. შეცდომა იყო პირველი შეცდომა იყო, აგერ რაც ბატონმა ელვარდი ბრძანა და მე დავეთანხმე. კი ბატონო, ესე იგი თუ შეიძლება დაუფასებლობა ისეთი ღვაწმოსილი ადამიანებისა, ვინც პირველად ვიზურგზეც მოვიდა, დაუდგა ქართულ ოცნებას მხარში და სრული მაქსიტოს მნიშვნელობით თავი გასწირა. ოჯახები ვაბანგზე ქონდა დადებული. ეხ გულისხმობთ საკუთარ ოჯახს და საკუთარ თავსაც ბატონ ელვარდი, იმიტომ რომ თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, ვინც მაშინ 2012 წელს გამოჩნდა ამ ასპარეზზე და მიუხედავად იმისა, რომ ახალციხეში თიზზე ჩამოსათვლელები იყვნენ ასეთი ადამიანები, მთლიანად საქართველოს მასშტაბით ხო შეიძლება ითქვას, რომ ბევრი იყვნენ და არჩევნების მოგებაც მან განაპირობა. კი. აი შედეგი. კი ბატონო, კი ბატონო, უნდა დავასრულოთ. ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რეგიონში ის გაკეთებული ის წარმატებები, რაშიც ის წარმატებები, რაც მიაღწია ქართულმა ოცნებამ. ქართული ოცნების ერთადერთი წარმატება რა მარტო რეგიონში წეგანაცაღუნიშეთ საქართველოს მასშტაბით არის საყოველთაო დაზღვევა და დღეს რომ თავისუფლად მოსახლეობა ლაპარაკობს. ეს ერთი და ეს ორი. დანარჩენი დაპირებებიდან საერთოდ ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთებია, არაფერი არ შეუსრულებია. სად არის ის ქარხნები, სად არის ის ფაბრიკები, სად არის სამუშაო ადგილები, სად არის ის გრძელვადიანი დაბალპროცენტიანი სესხები, რასაც გვირდებოდა ბატონი ბიძა, ყოველ სოფელს 5 მილიონიო და ასე შემდეგ. ეს ერთი და არ ვიცი თქვენ ისი თუ არიცით, 27 მილიონი ლარი არის გამოყოფილი ინფრასტრუქტურების პროექტებისათვის ჩვენთან სამცხე ჯავახეთში. და ერთი როგორ კონტროლდება, ვინა კონტროლებს, სად მედის ეს ფულები? ჩემი ინფორმაციით, არ არის სხვა თემა, ეს არის აქტუალური თემა, რაც ჩვენს მოსახლეობას აინტერესებს. ფულები, ფული იჭმება. ეს არის ჩვენი ფული, ჩვენი გადასახადებიდან ივსება ის ბიუჯეტი და შემდგომ გამოიყოფა ეს თანხები და მიდის სხვადასხვა რეგიონებში. ჩვენ ხომ უნდა ვიცოდეთ, ეს ჩვენი ფული, ჩვენი ჯიბიდან გადახდილი ფული, სად იხარჯება? ამ 27 მილიონიდან მე მაქვს ინფორმაციები, რაზეც კიდევ მუშაობ, რომ პროექტებში, უძიან წილებში და მიდის ეგრეთ წოდებული ათკატები. რა მეგე? ჯერ ახალციხეში რომ ავიღოთ ელემენტარ, ახალციხეში რომ ავიღოთ ელემენტარულად. ნახეთ, გაკეთებული ასფალტები, რომელიც შარშან-შარშან წინ გაკეთდა, წესკეთდება, ხო? მიწაზეა პირდაპირ დაგებული, იყრება, ფუჭდება, სანიაღვრე არხები ასგავს, ამოყრილია ყველაფერი. კი ბატონო. სად არის დაპირებული ჩიფსების ფაბრიკა, რომელთაც ხალხი უნდა დაესაქმებინა გიაკოპაძეს? ბატონი გია ქალაქის მერი, სად არაფერი არ კეთდება? მარტო მაგას, რომ დღეს ბატონი გია ყოფილი ჩვენი გადაცემის 24 საათიანი წყალმომარაგება სად არის? მე შემდგომ იძახის რომ იქნებ ზუსტად. მე კიდევ რა მიგვირს, იცით, როგორ შეიძლება ამდენი დრო გავიდა, ამდენი დრო გავიდა და რაბათში ციხეზე დირექტორი არ დაუნიშნია. ახალციხეში კაცი ვერ მოიძებნა? აქ დიდი კითხვის ქვეშ არის, რატო არ ნიშნავს? და ეს ქალაქი ლაპარაკობს ამაზე. ასევე მინდა აღნიშნო განმარტო. უნდა დავასრულო ბატონო. აკოფიანის საკითხთან დაკავშირ 150000 ლარზე. ამხელა ამ საქმეს ანტიკორუფციული ანტიკორუფციული სამსახური ძიებდა და მიიჩქმალა და მიჩუმდა ესე. და რამდენი გამოძიება ბატონო? მიმდინარეობს და ეხლა ორი ყოფილი ყო. დიდი მადლობა, თუ შეიძლება უნდა დავასრულოთ ორი სიტყვით გითხარით. ორი სანამდე მიიყვანენ ბოლომდე ამ საქმეს. იქნებ არგი ფიქრია, იქნებ ყოველივე ამის გამო არ მოხდა. იმ ინვესტიციების ჩადება, იმ რაღაც თანხების გაღება სიტუაციის გამოსასწორებლად, იგივე იაფასიანი კრედიტები, რომლებიც იმ ამის გამო, რის გამო, რას გულისხმობთ? აი ზუსტად იმის გამო, რომ არ მოხდა სახელმწიფო ღირსეული ადამიანები არ მოვიდნენ. დიახ, სახელმწიფოში ფილტრაცია და ზუსტად ასეთ უნდობ პიროვნებს რომ არ ჩავარდნოდათ ეს თანხები ხელში. კი ბატონო, ერთ პიროვნულად მართავს ბატონი ბიძინა და იძახის ამბობენ რომ ვაკონტროლებთ ყველაფერს და თუ აკონტროლებს არა მე კიდევ ვიძახი არის დაუჯერობის სინდრომი პიროვნებამ რომელმაც მოიპარა სახელმწიფო ფული მოიპარა ხალხის ფული ხო დაიჭირე გამოიყვანე ტელევიზორში დაჩვენო აი ამან ჩაიდინე ეს დანაშაული და აი ამისათვის მიეძღო ამდენი წელი ამას მეორე მესამე და მეოთხე ვეღარ გაბედა დიდი მადლობა უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის მე მაყურებელ შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ჯიმშერ გოგოლაური და ელვარდი ზაზაძე მე ზუსტად ერთი კვირით მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში სხვა თემითა და სტუმრებით დაგიბრუნდებით ნახვამდის